ჩემი კონფერენციის მიზანია ის, რომ ზუგდიდის მერია ხელოვნურად მიზანმიმართულად მართავს ჩემს კუთვნილ ქონებას, რომელიც 2008 წლის 31 დეკემბერს შევიძინე ხელშეკრულების საფუძველზე ვერ შევასრულე ის ვალდებულებები, რაც მქონდა ნაკისრი, იმიტომ რომ მე მოვხდი პატიმრობაში, ესეც მიზანმიმართულად, ამის მერე სასამართლო გადაწყვეტილებით დამიბრუნდა ისე ჩემი კუთვნილი ქონება. Და დღეს რამოდენიმეჯერ სასამართლომ დაავალა ზუგდიდის გამგეობას და მუნიციპალიტეტს, რომ ახალი ინდივიდუალური აქტი გამოეცათ, მაგრამ არ გამოსცეს, უკვე მერვეთვეა. რამოდენიმეჯერ მიუმართე განცხადებით და გავაკეთეთ სპეციალური მიმართვა, მაგრამ არანაირი პასუხი არ მიგვიღია. მარტო 18 დეკემბერს გამომიძენა ზუგდიდის მერმა წერილი, სადაც წერია, რომ ორ თვეში უნდა განვახორციელო 4 მილიონიანი ინვესტიცია, რომელიც, რა თქმა უნდა, აბსურდული წერილია. სოფიაში ვერავინ ვერ შეძლებს ამ ინვესტიციის განხორციელებას. მე მიუმართავ ქალაქი და გამიკეთე და აკრძალვა საჯარო რეჟში. მე ვარ შეფესა აკვაპარკის დამფუძნებელი და ვარ სამეთვალყურე საბჭოს წევრი და სრული უფლება მაქვს მოვითხოვოს სასწრაფოდ გაუქმდეს ქალაქის მერის ირაკლი გოგოხიას გადაწყვეტილებით და განცხადების საფუძველზე დააყადაღებული ქონება გაანთავისუფლოს და დამიბრუნდეს ისევ ყველანაირი უფლებები, რაც მქონდა სასამართლო გადაწყვეტილებით. მიწერს ქალაქის მერი, რომ 2008 წლის 31 დეკემბრის განკარგულები ნასყიდების ხელშეკრულების ნაკისი ვალდებულების შეუსრულებლობის გამო ჩამოგერთმევა მიწის ნაკვეთი. რისი უფლებაც ქალაქის მერს არ აქვს, იმიტომ რომ ქალაქის მერი არ არის სამართალ მემკვიდრე. და ჩემი ახლობლის პირით ისიც შემომითვალა, რამ ნუ ინერვიულებს $150,000 გადავახდევინებ ინვესტორს და გაუგზავნიო. ეს რა არის? ეს არის დამუხრება კი არა, დაცინვა.